უთო რა. თვითონ. ეს არის სოფელში მიმსვლელი გზა. ბადიაურიდან ეგრევე რომ მოდიხარ, ეგრევე იწყება გზის პრობლემა, თქვენც ნახავთ მაგასაც. ერთ-ერთი პრობლემა ისიც არის, რომ სასწრაფო ბრიგადა არ გვყავს თვითონ იორმღანლოს თემში. ჩვენი სოფლიდან ძალიან ხშირად ითხოვენ, იძახიან სასწრაფოს. ძალიან დიდი მოსახლეობა. ძალიან დიდი მოსახლეობა, რადგან არის 35,000-მდე მოსახლეობა, ამ შემთხვევაში მაგასთან დაკავშირებით არის პრობლემა. საგარეჯოდან გამოდის და ამ ცუდი გზებით ძალიან იგვიანებს. 10 წუთის სავალზე ვართ საგარეჯოდან, საიდანაც გამოდის სასწრაფო. მაგრამ დაახლოებით მოდის 40 წუთში, 50 წუთში. სოფელში მოგნებას უჭირთ, რადგან ქუჩის ნომრით ვთქვათ, ეგრევე ვერ ჩამოდიან ჩვენთან სასწრაფო ბრიგადა ვერ ჩამოდის ეგრევე ქუჩის ნომრით, ეგრევე 112-ში რო რეკავ, უნდა უთხრა მისამართი ეგრევე, ხო, პირველ რიგში. საგარეჯო და საგარეჯოს ერთ-ერთ სოფელს ჩვენ ვეუბნებით. მხოლოდ სოფლის სახელს და გზაში ვინ უნდა დავხვდით. სოფელში ვინ ცხოვრობს ეხლა ქვედა სოფელში, ზედა სოფელში, უნდა ჩამოვიდეს ეხლა ყველას არ ყავს ვთქვათ მანქანა, ფეხით უნდა ჩამოვიდეს გზაში, რომ დახვდეს სასწრაფო ბრიგადას. ეხლა აქ კი ბატონო, ეს ცენტრალური გზა ასფალტი არის, ნუ ცუდი ასფალტი არის, მაგრამ ასფალტი მაინც არის, მაგრამ შიდა გზებში ვაფშე რო ასფალტიც არ არის. ტალახიანი გზები. ჩემი ოჯახი ცხოვრობს აქ იორმუღანლოში, ხშირად მომიწევს თბილისიდან აქ ჩამოსვლა. და ჩამოსვლისას, ან თბილისიდან ჩემ სახლამდე ძალიან ბევრი პრობლემა მხვდება. ერთ-ერთი არის ტრანსპორტის პრობლემა. ვთქვათ, 6-7 მარშრუტკი მაინც გამოდის დილით სოფლიდან და შუა დღისას გამოდია თბილისიდან. სულ ერთი მარშრუტია. ამით შეგვიძლია სოფლამდე ჩამოსვლა. მაგრამ სოფელში და პრობლემები და მერე სოფლიდან მხოლოდ ერთხელ რო გადის თბილისში. სოფლიდან შემდეგ საგარეჯოში ვთქვათ, თბილისში ვთქვათ, წასვლა ძალიან პრობლემატურია ჩვენთან. უფრო სოფლიდან წასვლა. წამოსვლისას კიდე რაღაცა ხო რამე პატიაურში თუ შეგვხვდება მანქანა, ოტოსტოპით, რა ვიცი, ვინც შეგვიჩერებს, წამოვალთ შუა გზამდე, იქიდან მერე კიდე სახლამდე ფეხით მიგვიწევს მისვლა. რადგან ეს სოფელშიგა ტრანსპორტი, ასე ვთქვათ, არ არის, არც სოფელშიგა ტრანსპორტი, რომ სოფელი, როგორც გითხარით, ეს არ არის ერთი სოფელი, ეს არის თემი. 9 სოფელია ეხლა და დიდი თემი, ჩემი აზრით. ამიტომ სოფელშიგა ტრანსპორტი მაინც და ბადიაურში მაინც უნდა იყოს ბადიაურში წამსვლელი ერთი მარშრუტი მაინც. კი დანიშნეს ერთი ავტობუსი საგარეჯო იორმუღანლო. მაგრამ დანიშნეს, მხოლოდ წერია იორმუღანლო საგარეჯო, საგარეჯო იორმუღანლო. მხოლოდ წერია, მაგას ვხედავთ, რავი დღეში ერთხელ, ისიც დილით 8 საათზე ჩამოდის სოფელში, როგორც ვიცი, ზუსტად ეხლა საათს ვერ გეტყვით. ჩამოდის მასწავლებლები, ჩამოუყავთ, ესეც კი ბატონო, დიდი მადლობა მასწავლებლები რო არ მოვიდნენ ჩვენი განათლების საჭიროა, მაგრამ მხოლოდ მასწავლებლები ჩამოყავს, ასე ვთქვათ, და ერთხელ სულ ბრუნდება 4 საათზე თუ რომელ საათზე საღამოსკენ არ ვიცი, როცა კაკვეთილი ემთავრებათ მასწავლებლებს. ან სინამდვილეში ეს ტრანსპორტი არ არის. ჩვენ ხო არ გვემსახურება, ასე ვთქვათ რა, ხალხს.